ჩვენ ღია ვართ ყველანაირი შემოთავაზებისათვის იმისთვის, რომ რეფორმა, რომელიც მოსამართლეებს ეხება, პირველ რიგში მოსამართლეებს, რიგით მოსამართლეებს მოსწონდეთ. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ 10 თვის განმავლობაში შესრულებული და დაგეგმილი სამუშაოების მოკლე ანგარიშით მინისტრი თია წულუკიანი კახეთის რეგიონის ჟურნალისტების წინაშე ყვარელში იუსტიციის სასწავლო ცენტრში წარდგა. წულუკიანმა შეხვედრაზე ძირითადი აქცენტები სასამართლოს მუშაობასა და მართლმსაჯულების გაუმჯობესებაზე გააკეთა. კი, სასამართლოში შიგნით რომელიმე საკითხი, რომელიმე საქმეზე განსახილველად შეხვდა იმ მოსამართლეს, რომელიც არ იყო უფლებამოსილი ეს საქმე განეხილა, ამ კითხვაზე პასუხი უნდა გასცეს პირველ რიგში მართლმსაჯულების მესვეურმა. თეა წულუკიანმა აქცენტები ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზეც გაამახვილა. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს სჭირდებათ კაცრი მეთვალყურეობა. უნდა შეჩერდეს ეს ორი თვე ყველანაირი იმპიჩმენტის პროცედურა, იქნება ეს გამგებლის თუ სხვა ხელმძღვანელი პირის ადგილობრივ დონეზე. უნდა შეჩერდეს საკადრო გადაადგილებები ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოებში, რომ ამან არ მიიღოს საფუძვლიანად თუ უსაფუძვლოდ პოლიტიკური შეფერილობა. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებმა ხელი უნდა შეუწყონ ადგილობრივ მედიას, რომ გაძლიერდეს. წულუკიანი აცხადებს, რომ ქვეყნის პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს ვადის ამოწურვის შემდეგ მწვერვალებზე ასვლაში შეეჯიბრება. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები და შესრულებული სამუშაოები მოსამართლეებმა და პარლამენტის წევრებმა შეაფასეს. ეს არ არის მხოლოდ ერთ კანონში ცვლილება, პაკეტი არის, რომ რამდენიმე კანონში ცვლილებას ერთდროულად მოითხოვს. ასოციაცია, რომელსაც წარმოადგენთ, მოსამართლეთა ერთობა, აქტიურად თანამშრომლობს და მონაწილეობს კანონ პროექტების შემუშავებაში სხვადასხვა უწყებებთან და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, წესდები დასახული მიზანი, რომ ინდივიდუალურად მოსამართლის როლი იქნეს გაძლიერებული. მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი კარგად აიწონ დაიწონოს მანამდე, ჯერ კიდევ სანამ პარლამენტში დაიწყება ამის განხილვა. სწორედ ამისას ემსახურება დღევანდელი კონფერენციაც, რომელშიც მონაწილეობენ იუსტიციის საბჭოს წევრები, მოქმედი მოსამართლეები, იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები, სხვა სამინისტროების, პარლამენტის წარმომადგენლები, მეცნიერები, საზოგადოებრივი სექტორის წარმომადგენლები, რომ ყოველმხრივ უნდა იქნეს განხილული. იუსტიციის სამინისტრომ ბოლო პერიოდში მართლმსაჯულების სისტემის რეფორმის პირველი ეტაპი უკვე განახორციელა. მინისტრის განცხადებით სამომავლოდ უფრო მეტი აქცენტები გამჭვირვალე სასამართლოს ჩამოყალიბებასა და მოსამართლეების უფლებამოსილებების გაზრდაზე გაკეთდება.